მაშ ასე, რა არის აქციის პირობა? ძალიან მარტივია. აქცია მოქმედებს ამ საჩუქარზე 15 ნოემბრის ჩათვლით, ანუ 26 ოქტომბრიდან 15 ნოემბრის ჩათვლით. უნდა მოიყვანოთ პირადად სამი ახალბედა და თითოეულმა მიმდინარე კატალოგში უნდა შეასრულოს პირველი ნაბიჯის პირობა. ანუ უნდა შეასრულოს პირობა, რომ მიიღოს აი ეს ჩრდილების პალეტა საჩუქრად. თუ კი ასეთი ადამიანი გეყოლებათ სამი და გარდა ამისა თქვენი პირადი მოცულობა იქნება 25 ქულა ან მეტი მიმდინარე კატალოგში, ანუ 15 ნოემბრის ჩათვლით, ამ შემთხვევაში მე-17 კატალოგში თქვენც მიიღებთ იგივე საჩუქარს, რასაც მიიღებენ თქვენი ახალბედები, ანუ ჩრდილების პალეტას Celebrating Makeup, რომელიც არის მე-17 კატალოგის სიახლე. აქციის პირობის შესრულებად, აი ახლა ძალიან გთხოვთ, რომ ყურადღებით მომისმინოთ. აქციის პირობის შესრულებად მრჩეველებს ეთვლებათ ყველა ის ახალბედები, რომლებიც რეგისტრირდებიან მიმდინარე კატალოგში და ასევე ის ახალბედები, რომლებიც წინა კატალოგებში დარეგისტრირდნენ, მაგრამ საერთოდ არ გაუფორმებიათ და გადაუხდიათ შეკვეთა. ანუ პირველ შეკვეთას გაფორმებენ ახლა და გადაიხდიან ახლა. შესაბამისად, ყველა ის მრჩეველი, რომლებმაც განსაკუთრებით დიდი რამოდენობით ახალბედები მოიყვანეთ მე-14 კატალოგში, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო მათ არ შეუსრულებიათ აქციის პირობა არც მე-14-ში, არც მე-15-ში. დაუკავშირდით, ანუ გყავთ ბაზა, ასე ვთქვათ, ახალბედების, ვისაც შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, გააცნოთ ეს აქცია და შესაბამისად, ვინც შეასრულებს, ანუ სამი ასეთი ადამიანი უნდა იყოს, ვინც გაკეთებს პირველი ნაბიჯის პირობას მიმდინარე კატალოგში. თქვენ აუცილებლად 25 ქულა უნდა გქონდეთ. 24.99 ქულა ამაში არ ითვლება. ანუ აქციის პირობა არ იქნება შესრულებული. კიდევ ერთი მომენტი, იყო ესეთი შეკითხვა, შეუძლია თუ არა მიმდინარე კატალოგის ახალბედას, ვინც პირველი ნაბიჯს ასრულებს, ამ აქციაშიც მიიღოს მონაწილეობა და მიიღოს ორი პალეტა საჩუქრად. კი, შეუძლია. მთავარია მოიყვანოს სამი ადამიანი და შეასრულებინოს მათაც პირველი ნაბიჯის პირობა მიმდინარე კატალოგში. ანუ ახალბედა ვინც არის და ასრულებს ეხლა პალეტის აქციას, ასე ვთქვათ, რომ მიიღოს პალეტა საჩუქრად, თუ კი სამ მეგობარს დარეგისტრირებს და დაინტერესებს ამ აქციით და ისინიც შეასრულებენ ამ აქციის პირობას, მრჩეველი მიიღებს ორ პალეტას, ერთს პირველი ნაბიჯისთვის, მეორეს სარეკრუტინგო აქციაში მონაწილეობისთვის. ამაზე მეტი რამოდენობის საჩუქარი გათვალისწინებული არ არის, ანუ 6, 9, 12 რომ მოიყვანოთ, ანუ არ, ასე ვთქვათ, არ არის ჯერადი. ანუ სამი ან მეტი უნდა იყოს და ერთ აქციაზე ერთი საჩუქარია გათვალისწინებული.